დღეს ვიმყოფებით მარნეული-თეთრიწყაროს გზის მონაკვეთზე, სადაც მიმდინარეობს 15 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციო სამუშაოები. ამ ეტაპისთვის იგება ასფალტ-ბეტონის საფარი, სამუშაოები აქტიურად განახლდა. მოგეხსენებათ, რომ აღნიშნული მონაკვეთი უკვე დააკავშირებს მარნეულისა და თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტებს, ასევე დააკავშირებს მჭიდროდ დასახლებულ სოფლებს რაიონულ ცენტრთან. პროექტის დასრულება გათვალისწინებული არის მიმდინარე წლის ბოლოს და მისი ღირებულება 9 მილიონი ლარია.